გამოედი სერბეთის საზღვარზე. აქედან უკვე ხორვატიიდან რო გადიხარ ან შემოდიხარ ხორვატია სერბეთის საზღვარზე, იტოგში პასპორტ კონტროლი უნდა გაიარო, როგორც თურქეთშია რა. აქეთ ტრაილერების რიგი, აქეთ მანქანების. მერე აქედან ბულგარეთშიც მასე ხდება, ბულგარეთის საზღვარზეც მაგრე ხდება და ბულგარეთიდან თურქეთის საზღვარზეც. ნუ, რა თქმა უნდა, თურქეთის საქართველოს საზღვარზეც. აქედან უკვე ესეა. რავი, ევროპაში კი არიან ესენი, მაგრამ არაფერს არ ეტყობათ ევროპისა. ჩვენი ქვეყანა ჯობია მილიონჯერ, მილიონჯერ. იმენა, რავი, აი, დედაქალაქები აქვთ პროსტა, რავი, პოლიცია ჟიგულები დადიან რამის ჩემ იმენა, იმეებით რა. ძველი ფორდებით, აი ესეთი მანქანები დადიან სულ. რავი, იმენა ჩვენ ვერ შეველით ერთი ევროპაში თუ არა. სულ ამათ რა უნათ ევროპაში, რავი, ეხლა ვიღაცამ არ მიყინოს, მაგრამ სიმართლე ეგრეა ძმო, რავი, ჩემი შეხედულება ეგრეა. ამათი ევროპა და ამათი დებილი დედავატირე, ჩვენ არ გვიშვებენ და ესენი არიან ევროპაში იმენა, როგორ მოძონძილი ისინი არიან. აბა უკვე.